მართალი. აი მეც უნდა მასვინე ხო. მაგრამ მე ნაშრომი რო ვარ, მტირი ვარ ხოლმე. აი მაგე იცის რომ მოდის ჩემთან. მე შენს მკლავებში უნდა მოვკვდეო. შენ უნდა დამბარხოვო. ვარდები უნდა დამალაგო გულს. ვარდები შენ უნდა დამალაგო გულზეო. მიწა შენ უნდა დამაყარო. მაგის გული იცი როგორ ატირის? თქვენ არ იცით. ხალხი რო იგდებს აბუჩად, რო გგონიათ რომ მუჩა გაგიჟდა, მუჩამ რაღაცა ის არა. ჩაიხედეთ კაცის გულში და მიხვდებით რა არ ატრიალებს. რა დაჭრილი გული აქვს უჩას, იცი ეხლა? ვერც სასმელს ელევა, ვერც ქეთის ელევა. წარმოიდგინე ორ წყარს შუა ჩადგა კაცი. კაცი ორ წყარს შუა ჩადგა. ხალხისგან გონება არეული ჭკუა, არეული, ზღვას მირეული დგება ქუჩაში, არ უნდა ძილი. ლოგინთან მიყავთ არ წვება, იცი? აბა დამისვით კითხვა მე ვიცი, პასუხს მე მოგცემ ქეთისთან იცდის, რადგან არ უნდა სხვასთან დაწოლა, სხვისი კოცნა და ალერსი. რადგან უჩასთვის მხოლოდ არსებობს ქალი ქალღმერთი, რომელიც ებრძვის სიყვარულია მარადიული, ვერ ასთმობს რა ქნას იყვიროს მაღლა, ღმერთს მიაწვდინოსაში გოდება, რადგან მას უყვარს ეს ქალი ძალიან, ვერ აგებინებს ხალხის აზროვნებას და ხალხში გამოდის სხვანაირი სიტყვით, მაგრამ იცოდეთ, უჩას გული ყოველთვის ქეთის სიყვარულით იწვის. ეს არ არის ფარსი, ეს არ არის მცდარი, ეს არ არის სიტყვა ჰაერში მდგარი. უჩას გული მოკვდება ისე ქეთის მკლავებზე ქვითის ივლის. ამიტომ ნურავინ ნუღარ გალანძღავთ, ნურავინ ნუღარ ჩაასა წიხლით ააყენეთ და მიხედეთ კარგად. რადგან მისი გული ქეთისთვის იწვის. მე ვიმღერებ ეხლა სიმღერას, სადაც.